მე ულოცავ მეგას 15 წლის იუბილეს. მისი დასაბამიდან და დაარსებიდან დღემდე მე უყურებ, ასე ვთქვათ, როგორ მიმდინარეობს მეგას, ასე ვთქვათ, კონკურსი, დაჯილდოება უფრო სწორი იქნება. ეს ნამდვილად ძალიან კარგი რამ არის, იმენდაც ამენდაც ალბათ სტიმულს აძლევს მეგას ნომინანტებს იმისათვის, რომ მომავალში რაღაც გააკეთონ, რაღაც კიდე უფრო უკეთესი შექმნან და ასევე ეს ალბათ გარკვეული კულტურა ყალიბდება, რომელიც მსოფლიო კულტურის რაღაც ნაწილიც არის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, კონკურსები უფრო მაღალ დონეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი ფინანსური შესაძლებლობებია სხვა ქვეყნებში ტარდება, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია, ასე ვთქვათ, ზიან სხვა გინა ინგლისი იყოს თუ სხვა ქვეყნები მაღალ განვითარებული, სასურველი უფრო მეტი ყურადღება დაეთმოს დაჯილდოების ცერემონიალს. იმედად რამდენადაც კიდე ერთხები მეორებ, ეს არის შეკრების ადგილი სახეობების, მუსიკოსების, რომლებიც გაუზიარებენ ასევე ალბათ თავიანთ აზრს ერთმანეთს, თავიანთ მიღწევებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის იქნება სტიმული მომავალში უფრო მეტი, ასე ვთქვათ, შრომისა და მეტი ნაწარმოების შექმნისათვის.